სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29. ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. Ვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. Მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ქალაქის ბიუჯეტიდან კომპენსაციის სახით გაცემული იმ 150.000 ლარის შესახებ ვისაუბრებთ, რომელზეც ანტიკორუფციულმა სააგენტომ გამოძიება დაიწყო. 2012 წელს რაბათის რეაბილიტაციისას ადგილობრივ სარკის აკოფიანს სახლი დაუნგრიეს. ის ნაქირავე ბინაში ცხოვრობდა. აკოფიანისთვის კომპენსაციის სახით ადგილობრივი ბიუჯეტიდან 150.000 ლარი 4 თვის წინ გამოიყო. Ქალაქის მერმა გიორგი კოპაძემ ამ ფაქტს სამართლიანობის აღდგენა უწოდა. თუმცა იმ ფაქტზე, რომელსაც კოპაძემ სამართლიანობის აღდგენა უწოდა, ანტიკორუფციულმა სააგენტომ გამოძიება დაიწყო. მერიაში ძიება მითვისება გაფლანგვისა და სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტებზე მიმდინარეობს. რატომ ვერ მოხერხდა ამ დრომდე კომპენსაციისთვის მიყენებული ზარალის და ზიანის ანაზღაურება და რატომ არის საეჭვო ის დოკუმენტები, რომლებზე დაყრდნობითაც ადგილობრივი ბიუჯეტი და მას 150.000 ლარი გადაურიცხეს. ამის შესახებ დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ ბატონ მალხაზგიქოშვილთან და ბატონ ჩიმშერგოგოლაურთან, ორივე არის ახალციხის საკრებულოში უმცირესობის წარმომადგენელი. სამწუხაროდ დღეს ჩვენთან გადაცემაში მონაწილეობის მიღებაზე მერიაშიც და საკრებულოს უმრავლესობაშიც უარი განაცხადეს. ძალიან დიდი მადლობა ბატონებო სტუდიაში მობრძანებისთვის. თქვენ ორივე უკვე ბრძანდებოდით დაკითხვაზე, თუმცა ვიდრე ამ თემაზე ვისაუბრებდით, მინდა ცოტა შორიდან დავიწყოთ ბატონო მალხაზი, იმიტომ რომ ის დრო იმ დროს, როდესაც აკოფიან სახლი დაუნგრიეს, თქვენ იყავით საკრებულოს თავმჯდომარე ახალციხეში და სწორედ თქვენ დროს დაიწყო, ასე ვთქვათ, ეს პრობლემა. მოდით გითხარით, რატომ დაინგრა აკოფიანის სახლი და რატომ არ მოხდა მისი რეაბილიტაცია, როგორც სხვა სახლების რეაბილიტაცია ჩატარდა და გაკეთდა მაშინ, და ასე ვთქვათ, მერე შემდგომ მეორე კითხვა იქნება, რატომ ვერ მოხერხდა მისთვის მაშინვე მიყენებული ზიანის ანაზღაურება. ვახსენებთ, რაბათის რეაბილიტაციის პერიოდში მარტო მაგ სახლის, ასე რომ ვთქვათ, დაანგრევა კი არა, ძალიან ბევრი შენობის თქვათ მოგვიწია რეაბილიტაცია. ეგ იყო ესეთი შენობა, რომლის რეაბილიტაციას ფაქტიურად შეუძლებელი იყო. შეუძლებელი იყო იქ და გამომდინარე, რომ ფაქტიურად ხის შენობა იყო და მაგის რეაბილიტაციის შანსი არ არსებობდა. Unda მოხდარი იყო შენობის მთლიანად დაანგრევა და ნულიდან ახლის გაკეთება. იმიტომ რომ იყო ავარიული, ხო? ავარიული შენობა იყო, ხის შენობა იყო, ფაქტიურად დაფუტურებული, დამბალის იყო, ნუ ძალიან დიდი ხნის შენობა იყო და მაგის რეაბილიტაცია საცხოვრებლად. ხო, საცხოვრებლადაც უარგესი იყო. Და აი არსებობს მაგის რეაბილიტაცია, ნუ ხეს როგორ უნდა ჩაუტარო დაფუტურებული ხეს რეაბილიტაცია, ხო? ამიტომ საჭირო იყო ამ შენობის მთლიანად მოხსნა და ახალი შენობის გაკეთება. Ну, раз გადაწყდა ფაქტიურად მეპატრონესთან, რაც მოხდა და ლაპარაკება, აბა ისე როგორ გავაკეთებდით. Და რაბათის უბნიდან მაგ პერიოდში, ну, ძალიან ბევრი მოსახლეობა, რომელიც ბინებსაც უკეთებდით ჩვენ რეაბილიტაციას, ქირით გადავიყვანეთ, ქირას ჩვენ უხდიდით. ფაქტიურად საკრებულო იმდრევინელი და ანალოგიურად მოხდა ამ თქვათ მოსახლის გადაყვანებით ქირით. და რა პირობით დაუგრიეთ, რომ ახალს აუშენებდით? თავიდან პირობა, კი, თავიდან პირობა იყო ასეთი, რომ თავიდან საერთოდ აპირებდით მთლიანად რეაბილიტაციას, ხო? მაშინ არ იყო ესეთი, ის რომ თქვათ დავანგრევდით და არ გაკეთდებოდა რაღაც, ანუ გაუკეთებლობის შანსი არ არსებობდა, ნუ ამის შანსი იქნებოდა თუ გვექნებოდა ფინანსური კრიზისი, ხო? და ფინანსური კრიზისი ჩვენ არ ქონდა მაგის მაგ კუთხით, ასე რომ
დაიწყე თქვათ დაიალის შენობების რეაბილიტაცია. Rehabilitasyon prosesi, ribogeksel bir tür abdülos tıllarda sabrımı muşağıptı, aslında bu kadar rahat bir rehabilitasyon süreci şeklinde. Sabrımı durum artık spesifik olarak sakit kebir oldu, tuhaf seti sakit kebir oldu, tuhaf bantom meyan. Diye, daha ben demek oldu. Daha ingray sahli, imiro bitromi kunda aşene buluyor. Mistvisun da aşene bine ta. Xali sahli, tunca isad gili mogüne bit mosorda. Ta xla karis mankane bit sadgomi gaket hebuli. Xo, ay es sadgomi tut kuendros gaket darat kma unda. Xo, ay amdros rota sadgom sakat ebdi. Raz pikrobdi ta kopyanistvis smik ane buli zaral tuzeni rapor mitun da agen az gaure bine. Xo, kibat, bagasas, bagaselept. Ay rota mukul bimdiler oldu. Rehabilitasyon da şevhedet da es agopyanist sakli mogüne bit რუსი ხიდი და შედიხართ აი ვიწრო ადგილზე რა ეს და ნუ წარმოიშვა ასეთი ძენადება რომ ხომ არ დავლაპარაკებულიყავით მეპატრონეს შეგვესკიდა ეს სახლი და ჩვენ მეპატრონისთვის გვეკიდა ქალაქში ნებისმიერ ადგილზე სადაც თვითონ მოისურვებდა სახლი ან მიგეცა ფულადი კომპენსაცია მივედით რა უფრო სწორად დავიბარეთ მოვიდა მეპატრონე მიმდინარეობდა კონსტაციები თქვა ამ მოლაპარაკებები უფრო სწორად მეპატრონესთან შევთავაზეთ რომ 25-30000 დოლარის ფარგლებში ახალციხეში ენახათ სახლი სადაც ნახავდნენ ჩვენ გადავხდით ფულს და უკვე რა თანხაზე იყო ლაპარაკი ბატონო მაგას 25-30000 დოლარის ფარგლებში რატომ იმიტომ რომ საიდან ამოდიოდით ამ თანხის რაოდენობაზე აი საიდან ამოდიოდით გეტყვით რა აი ეს სახლი სადაც დაიწყებოდა რაბაცის რეაბილიტაცია სადღაც იყო ასე რომ ვთქვათ 3000 დოლარის ღირებულების დიახ. ხო, 3000 დოლარის ღირებულების. აი, რაღაც რეაბილიტაცია რო წავიდა, ანუ მაშინ გაუმჯობეს და რა თქმა უნდა, პირობების, ადგილის, მაშინ დაეთო ფასი, რა თქმა უნდა 3000 და 30000 დოლარი. ჩვენ გამოვედით იქ და საერთოდ ასეთი მიდგომა იყო, რომ არ უნდა დაზარალებულიყო არც ერთი მეპატრონე, ასე რომ თქვა. რა საერთოდ არ უნდა დაზარალებულიყო, ხო და ამ სახლის ღირებულება, თქვა, აი რაც იქნებოდა, ხო? ხა 30000 დოლარზე მეტი არ უნდა ყოფილიყო ფაქტობრივად. 30000 დოლარზე მეტი არ უნდა. 30000 დოლარზე მაქსიმალური. დიახ და სანაბატონ ჯიმშერთან გადავიდოდე, კითხვით, მაინც მინდა ახლა ვიდრე აი დოკუმენტების შესახებ ვისაუბრებ და უკვე ანტიკორუფციულში დაწყებული გამოძიების შესახებ. მინდა უცებლად კითხოთ ბატონო მალხაზ, თქვენ დროს რატომ ასე ვთქვათ, არ მოხდა ადამიანთან ექსპერტიზის მიერ შესწავლა, ან აუდიტის მიერ შესწავლა ამ სახლის ვიდრე დაინგრეოდა, ან რაიმე დოკუმენტი რატომ არ შედგა ამ სახლის ну фактиурат რაც ინგრეოდა ხო რაც კეთდებოდა ეს რეაბილიტაციის კეთდებოდა კიდევ უფრო ჩვენი მიზანი იყო რომ იმ შემთხვევაში არც ერთი მესაკუთრე არ დაზარალებულიყო ხო რაც იყო იმაზე 10-ჯერ უკეთესი კეთდებოდა ამას აღარ ჭირდებოდა და პლუს ამას საბჭოში იყვნენ ფაქტიურად ექსპერტებიც არქიტექტორებიც გეოლოგებიც და ყველა კატეგორიის ხალხი იყო ასე რომ მაინც და მაინც ჩვენ მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ, სიტყვიერ მოლაპარაკებები ქონდათ, რა ხელშეკრულები ფაქტიურად გაფორმებული არ არის. კი ბატონო. ბატონო ჯიმშარ, ვიცი რომ თქვენ იცნობთ ამ საქმეს და ვიდრე ადგილობრივი ბიუჯეტიდან გადაირიცხებოდა 50000 ლარი აკოფიანისთვის კომპენსაციის სახით, იქ შედგა მთელი რიგი დოკუმენტები. პირველი, რომელსაც დაიყვნო გიორგი კოპაძე, ეს იყო პროექტი, როგორც თვითონ აცხადებს, ეს პროექტი დახვდა ნაციონალების დროს შესყიდული და თუ არ ვწდები, ახლა არ მინდა მაყურებელი შეს თუმცა შევყვენ თორსდება ეს იყო 17000 ლარის ღირებულების პროექტი და ეს იყო არამხოლოდ აკოფიანის სახლის პროექტი. ანუ ეს პროექტი ჰქონდა, ამ პროექტის მიხედვით მან შეადგენინა გელვასი გელაძეს ხარჯთაღრიცხვა, შემდეგ ასევე აუდიტის დასკვნა არსებობს ამ საქმეში, არსებობს ურთიერთშეთანხმების შესახებ ხელშეკრულება კოპაძესა და სარკის აკოფიანს შორის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ იმისი თქმა მინდა, რომ ვიდრე ეს თანხა გადაირიცხებოდა ან ყველაფერს წინ უძღოდა მთელი რიგი პროცედურები და შედგა შესაბამისად დოკუმენტებიც. მე მაინტერესებს თქვენ რა როგორც ვთქვით თქვენ ასე ვთქვათ ნეგატიური დამოკიდებულება გაქვთ და აპროტესტებთ ამ თანხის რაოდენობას. რას ხედავთ აქ საეჭვოს თქვენ? სამდეკემბერს იყო საკრებულოს ხდომა ამა წლის სამდეკემბერს. და ეს საკითხები იყო გამოტანილი, 7 საკითხი იყო გამოტანილი ბიუჯეტში ცვლილებებთან დაკავშირებით და ერთ-ერთი საკითხი იყო ეს სარკის აკოფიანის სარკის აკოფიანის საკითხის გამოტანილი.
მე თავისთავად ცხადია წამოვაპირე რაღაც ჩემ პრეტენზიები. რა იყო თქვენი პრეტენზია? Pretenzia çeyim pretenzia işi koru, cehreti asfer muzdatı atası ilari, meçvitsodi iş şenoba, meçvitsodi da, fakti ura diş şenoba arz girdi da, şenoba standak avşirip didi khaniye midiyo da esi saubrebi, da rugur çvitsodi, gasuli cina xeris ukeba, or muzdatı atas, lars tviton es piro neba, or muzdatı atas, lars zeyvo tanah varun gada yıxdı. Diyektum tam kalakis meriyashi amjamat ama ambas xalqvarat qobiyan da isi ikopro dit tanxas asaxelebi. Ki batono gaagrzelo. Gaz me isats me rogorc vitsi es 150000 ki ara auditma shepasa 200000 lar. Diyek auditma upro meti miutsa. Imito ram ik da gaid 233 225000 lar shepasa da. Ekhla rashia mtavari ro itqian arsi am sakmisa. Naira Samsonidze igo auditi romelis dres aris Kopadzis ქალაქ მერის წარმომადგენელი. Და ახლა ვიდრე შეადგენდა ამ დოკუმენტს, მანამდე იგივე თანამდებობაზე მუშაობდა, თუმცა უნდა გავმარტოთ მაყურებლისთვის, რომ იმ პერიოდში მას ადგილობრივ თვითმმართველობაში რაიმე პოზიცია არ ეკავა. სამსახურიდან იყო გათავისუფლებული. სამსახურიდან მაგი განთავისუფლდა, როდესაც ჩვენ ოპოზიციამ და მეც პირადად და ოპოზიციონო პარტიებმაც გამოთქვით პროტესტი, რომ არ ჭირდებოდა ქალაქის მერს. Magalita sami muadgile da 4 tanashemze iqo tu arstebi kho batono muadgile da kho 4 tanashemze akidan gamomdinare akidan gamomdinare mere shemdgom khalakis meri da es tanashemzebis tanadebobi gaauknes mashina ari qo protsats es auditis dasqna sheadgina kalbatonma nairam sheadgina me rogorts vitsi kalbatonma nairam sheadgina da kalbatoni naira იქნა სამსახურიდან განთავისუფლებული, მეიღო ის კომპენსაციაც იმ ორი თვის თუ სამი თვის ხელფასზე. ამ პერიოდში თუ არ ვწდები ის კომპენსაციას ღებულობდა ჯერ ისევ, როცა ამ დასკვნაზე მუშაობდა. ხო და შემდგომ, არ ვიცი, დავალება ეთქვა კარგად შეასრულა და ისევ დაბრუნდა თავის მიცემული, თავისზე დაკისრებული და დაბრუნდა სამსახურში. რას გულისხმობთ მიცემულ დავალების შესახებაში? ახლა 150000 ლარი რო არ ღირდა ის შენობა და არ ღირს ეს და გამოიხრეტება კორუფციული გარიგებები, ამაზე ორი აზრი არ არსებობს, ვინაიდან თვითონ ანტიკორუფციული სააგენტოა ამით დაინტერესებული. Da albat gamoziyeba damtavrdeba da daideba. Ki batono. Sakrebulos domaze diak. Kho, bodishit. Mer amida vtkva, itsit. Zalyan saintereso kidev ra aris, itsit. Khalakis merma, batonma Georgi, samartlianobis aghdgena daiqo am erti pironebis. Am khila tankhis gadaghtit, kho. Rodesats khalakshi amdeni problema aris. Diye, tüm talbat imajı etanxme bit kapatacak. Ama adamiyen sismik ene bulisiyen de zarali müda anaz gaure bıdı. Ara onda anaz gaure. Ara magaşı etanxme. Kalak ismer skara. Kalak ismer skara. Me kanon kanon iş. Kibat ona. Magaşı etanxme. Onda anaz gaure bıdı. Bu istan xama gram. Ara amde bir avde ne bir ara amde bir avde ne bir tarunda. Esarız zali ne bir tanxal. Romelits. Kada erits xalda. Kada uxadis. რაც შეეხება სამართლიანობის აღდგენას, აქ არავითარი სამართლიანობის აღდგენა არ იყო და საერთოდ ამ სახელის დარქმევაც, მე თუ გითხავთ, ძალიან ესეთი გასაზრება იყო და ის. რატომ კომპაზები იჩნევს, რომ ნაციონალების დროს ამ ადამიანს მიადგა ზიანი, დაზარალდა ის და ის როდესაც ის მოვიდა ხელისუფლების სათავეში და გახდა ქალაქის მერი, უშუალოდ მისი ესე ვთქვათ, როგორ ვთქვათ, ორგანიზატორობით, მისი ხელმძღვანელობით ამ ადამიანს აუნაზღაურდა ზიანი. დალაპარაკებულიც იყო და შეთანხმებულიც იყო ამ ადამიანს ეს თანხა აუნაზღაურდებოდა, ვინც არ უნდა მოსულიყო ხელისუფლებაში, ამ ადამიანს ეს თანხა აუნაზღაურდებოდა. თქვენ დროს რატომ არ აუნაზღაურდა მაშინ? ჩვენ დროს როგორც მოლაპარაკებები ფაქტიურად 16 აგვისტოს მოგესალებათ გავხსენით რაბათი, სექტემბრის ოქტომბერში უკვე არჩევნები იყო, სექტემბერში წინასაარჩევნო, ფაქტიურად დალაპარაკება რა სიტყვიერი მოლაპარაკების უფლება ჩვენ გქონდა და რაც გამოვიყენეთ არჩევნების მერე უკვე გადაერიცხებოდათ, იმიტომ რომ რაბათის რეაბილიტაციის ფონდში ჩვენ გქონდა 5 მილიონი თანხა, კიდევ ფულზე არ იყო პრობლემა და რატო დავწერეთ, ანუ გადაერიცხებოდა ოღონდ არა ის რაოდენობა გადაერიცხა, ეხლა მოგახსენებთ რატო არ გადაერიცხებოდა და თქვენ ბრძანეთ წერა შეფასება და ის ხო მე არ მეგონა ახლა ეს წარმოვიდგენდი თუ ასე დაჩქარევად და ასე უცებ მოხდებოდა ამ თანხის გადარიცხვა, თუნდაც იმიტომ რომ თავიდანვე არის დაშვებული შეცდომა. სად? როგორ შეფასებაშიც, მოლაპარაკებაშიც და რატომ ახლა მოგახსენებთ. რაბაც რეაბილიტაციის პროცესში როცა კეთდებოდა პროექტები, იყო ძალიან ხშირი ის რომ ხდებოდა ამ პროექტების ცვლილებები, პროექტებში შედიოდა ცვლილებები, იმიტომ რომ ჩვენ რო პროექტს ვაკეთებიებდით, შეკვეთას რო ვაძლევდით,
ხელშეკრულებაში ვდებდით ასეთ პირობასაც, რომ ისინი ვალდებული იყვნენ ჩვენი შეხედულების ამებრ, მე როგორც იქნებოდა დებულების გარეშე შეეტანათ ამ პროექტში ცვლილება. თქვა, წარმოგვიდგინეს პროექტი, მივიღეთ, აი მე შევხედეთ, თქვა, ხო, არ ჩაჟდა თქვა ცირცეში ან რაღაცა, რაღაცა უნდა შეეცვალათ. ეხლა რა მოხდა? აიღეს ეს პროექტი, თქვა, რის მიხედვითაც ფაქტურად რითი ხელმძღვანელეს, აი როგორ შეიძლება ამ პროექტით ღირებულების დადგენა? ჩვენ ხო ხელშეკრულება პასუხისმგებლობა არ ქონდა აღებული იმაზე, რომ აი ამ პროექტით ანუ არ შეიძლებოდა ამ პროექტით ამ ღირებულება დაეტინა? ანუ ამბობენ რომ სწორედ ესეთი სახლი უნდა შენებინათ, რომ ამიტომ იყო შეძენილი და მე ვსაუბრი, რატომ უნდა შენებია ესეთი სახლი, როგორი პროექტით თქვა გავაკეთე მე, როცა კიდე რატომ არ უნდა აგეშენებინათ? მაშინ დავსვათ. ხო, არა, ნუ ეხლა რა მოხდებოდა გეტყვით მაგასაც, თქვა რომ არ დაგვთანხმებოდა მოსახლე, თქვა იგივე პიროვნება რომ არ დაგვთანხმებოდა ჩვენ და არ მოეცა იმის უფლება, რომ თქვა გავაკეთებია აქ ავტოსადგომი და მოეთხოვა სახლი, რომ უნდა გაიქეთებია სახლი, ხო? ჩვენ ახლა აიღო, ჩვენ თავიდან ყურადღებას ვაქცევით ვიზუალურ მხარეს. უკვე ვიზუალურ მხარეში ჩაშდებოდა, მე უკვე ხასთან რიცხვა დგებოდა და ახლა არც ისეა, რომ ახლა 150,000 ლარი ვაში ჩვენ არავინ გვაპატიებდა თანხების ასე თქვა მიმართვა უბართვას, უნდა ყოფილიყო რეალური და იმას ჩვენ ეს მე დარწმუნებული ეს პროექტი შეიცვლებოდა, ალბათ შევცვლით ამ პროექტსაც და უფრო შესაბამისობაში მოვიყვანდით, ვთქვათ, არ ექნებოდა ახლა ამათ რომ შეაფასეს 223,000-ად, ეს შეაფასეს პროექტი. მაგრამ ამ პროექტის შეცვლა რითი ჩვენ ქონდა პასუხისმგებლობა აღებული, ვთქვათ, აი პიროვნებასთან ხელშეკრულება ქონდა გაფორმებული, ჩვენ აღიშილეთ ასეთ სას, მაშინ კი ბატონო. ჩვენ პასუხისმგებლობა არ ქონდა აღებული, რომ აი ზდავა ეს ამ სახლს აღიშილეთ, ხო? შენ ეს პროექტი გახდა ასე ვთქვათ საწყისი, რასაც შემდგომ მოყვა მთელი რიგი დოკუმენტები და საბოლოო ჯამში გადარიცხული იქნა 150,000 ლარი. საწყისშივე იყო შეცდომა. საწყო ჩვენ ახლა როცა მიმდინარეობდა საგრებულოს ხდომა, აი პირველი ხდომა, როცა მეორეზე არა ხდომა, ბარაკი მეორეზე რა თქმა უნდა, პირველი ხდომა მიმდინარეობდა, ჩვენ ძლიადება იყო ასეთი, რომ ჩვენ მოლაპარაკებული ვიყავით, თქვა ხო, პიროვნებასთან 30,000 დოლარი უნდა გადაგვეხადა და ვსიო, იმიტომ რომ რუსეთის ფედერაციაში აპირებდა ეს ყველა წასვლას და ნუ ამ ადამიანს ფული აწყობდა, როგორც აწყობდა, ეხა ჩვენც მნიშვნელობა არ ქონდა სახს უკეთ ფულს გადავხდით, ხო? და შეეთავაზებიათ ის 30,000 დოლარი. არა, ბატონი გია აცხადებს, რომ მასთან ძალიან ითხას აწარმოებს და მოლაპარაკებებს, რომ პროცესში იყვნენ ჩართული სხვა თანამშრომლებიც და ის ამბობს, რომ 150,000 ლარზე ზარკ თანხმდებოდა და უფრო მეტს ითხოვდა ის თანხას. არა, ეგრე შეიძლება ითხოვოს მილიონი. ეგრე შეიძლება მოითხოვოს მილიონი, მაშინ უნდა მიეცათ მილიონი. აი რა ისთვის არსებობ, ხო, სახელმწიფო სამსახური ხარ და ფაქტიურად მერია და ყავს იურიდიული სამსახური, მიდღეს გაუთის სამსახური დაებატა და არ ვიცი რა სამსახურები არ დაებატა, ხო? შენ ახლა სამართლებრივად უნდა იბრძოლო, ეგრე არ არის ვიც რას მოგთხოვს, ეგრე ის თქვა გადაიხადო ის თანხა, ხო? და პლუს ამას არსებობს კანონში, ეს კანონია, რომ თუ სახელმწიფო სჭირდება რაღაცა, თქვა, აი სახელმწიფო თუ მოითხოვს რაღაცას, მაშინ უფლება აქვს, ხო, რომ სახელმწიფო კომპენსაცია გაუკეთოს და ის ტერიტორია და ის გამოიყენოს თავის შეხედულებისა მებრ. რას გულისხმობთ ამ შემთხვევაში? ტერიტორიას ამ იმ ადგილს, სადაც ავტოსადგომია? ხო, სადაც ავტოსადგომია. კომპეტენტი ამას, რომ ამას ქალაქისთვის ძალიან კარგად გამოიყენებს, მაგალითად შესაძლოა ეს ადგილი გახდეს ფასიანი და გარკვეული შემოსავალი მიიღოს ქალაქმა. აი ფასიანი, კი ბატონო, 150,000 რუდის უნდა ავიდეთ. 50 წელს მერე 100 წელს მერე, რომ 150,000 დატოვოს, თქვა. აი როდის ხო საერთოდ დროთა საქმეს აკეთებ ადამიანი, ყოველთვის აი ფიქრი რომ როდის მოგცემს, თქვა ის როდის ამოიღებს თავის თავს, ხო? და პლუს ამ საერთოდ კიდევ რამე და შეეთავაზებიათ ეს 30,000 დოლარი, თუ ეს მოკალაკე წავიდოდა თქვა წინააღმდეგი, მაშინ მე სასამართლო წესით ედავად, ეხლა კიდე ავობენ რომ აი სახლის აშენება რომ მოითხოვოს, ხო? კი ბატონო, მოიწონე. ხო, ხუთაშერის, ის ვინც თქვენს შემდეგ ქალაქის აკრებულოს თავმჯდომარე გახდა, ოლექსანდროშვილი, სწორედ ამაზე აკეთებდა აქცენტს, რომ იმის გამო, რომ როცა ის მივიდა აკრებულოს თავმჯდომარედ, არ დახვდა მას არანაირი დოკუმენტი, რომელზე დაყრდნობითაც იმსჯელებდა შემდეგში, რომ მისთვის თანხა გადაერიცხა. აი, სწორედ ამიტომ ის თხოვდა აკოფიეს, რომ სასამართლოსთვის მიემართა, სასამართლოში ეჩივღა და სანდროშვილი აცხადებდა, რომ თუ თქვა სასამართლო დააკისრებდა, მას ამ თანხას აუნაზღაურებდა. აი, სანდროშვილსაც კი ეყო ჭკუარო,
არ გაყო თავი ვთქვათ სტილოსი რა. აბატონ ჯიფშერ, თქვენ დაიწყეთ საუბარი, რომ საკრებულოში სხდომაზე ეს გააპროტესტეთ და მხარი არ დაუჭერეთ. აგვისტრა. მე პროტესტის ნიშნად დავტოვე საკრებულოს სხდომაზე. ეს რომელი იყო? როგორც ვთქვი, ორჯერ იქნა ეს საკითხი გაქრინა და გამოტანილი საკრებულოს სხდომაზე. 11 დეკემბერს შემდგომ იყო მორიგის სხდომა, რომელიც სხდომაზეც მე არ ვესწრებოდი. Ანუ 3 დეკემბერს დატოვეთ სხდომა, რა გააპროტესტეთ ბატონო ჯიმშერ? გააპროტესტე ის ბიუჯეტში ცვლილება და ფაქტიურად ეს 150.000 არის, როდესაც გადავხედე დოკუმენტს და მე საუბარი დავიწყე ჩემსა და კოპაძე შორის მოხდა შელაპარაკებაც ამ სხდომაზე, ხო? ამ საკითხთან დაკავშირებით და ეხლა როგორც თქვენ აგიხსნათ და გითხრათ კოპაძემ რომ იქ გაკეთდება ფასიანი სადგომი და თანხები შემოვა. შესაძლოა გაკეთდეს უას. ეს არის ზღაპარი. Мне мгновенно батон Мархазисац каргат ахсовс, родесац имазе иго дид мамишвилис кучазе опили поликлиника садац иго маги тедоразе шенба шеиски да сакутребаши да ик сацхуребели сахли гаакета. Манд цин тротуарис мосапиркетеблат шемовида ис бюджетчи цвлилеба да танха гамоиго. Сакмао диди солидарсаб танха иго даме танхмебит. Ме цаведи амис цина агмдеги. Магром, როგორც ახსნა და განმარტა იმან რა გელა გელაძემ მერის მოადგილემ, მან გაკეთდება სადგომიო და თანხები შემოვა ქალაქის ბიუჯეტში. რამდენი ხანი არის უკვე გაკეთებული არის ქალაქის ანუ როგორც თქვენ გეჭვებათ რომ ეს ადგილი სადაც აკოფიანი სახლი იდგა მერიამ გამოიყენოს იმისთვის რომ გარკვეული შემოსავალი მიიღოს ქალაქმა ამას აყანებთ კითხვის ნიშნის ქვეშ ხო ამას კითხვის ნიშნის ქვეშ ამას გულისხმობთ კი ბატონო და ასევე მინდა ხაზგასმით აღნიშნო რომ ფაქტიურად ეს თანხა იყო კანონდარღვევით გაცემული არანაირი უფლება არ გააჩნდა ქალაქის მერიას რომ მიიღო გადაწყვეტილება და ფაქტიურად საკრებულოდ შეიყვანა შეცდომაში. ეს გულისხმობთ ბატონო ჯიმშერ? იურიდიულად ეს სასამართლოს გადაწყვეტილება, სასამართლოს პრეროგატივა იყო და არა ქალაქის მერის. თქვენი აზრით, რატომ არ მიმართა აკოფიანმა სასამართლოს თუნდაც სანდროშვილის დროს? ანუ დავუშვათ ბატონ მალხასა და ბატონ მალხასის შემდეგ მოვიდა ალექსანდროშვილი და ალექსანდროშვილი არა უნდა დროს ხო მოვიდა კოპაძე და კოპაძემ გადაურიცხა 150.000 ლარი, ანუ კოპაძემ ადგილობრივი ბიუჯეტიდან გადაირიცხა 150.000 ლარი. რატომ არ მიმართა თქვენი აზრით აკოფიანმა სასამართლოს? ეს მას უნდა შევეკითხოთ და მას უნდა გითხოთ რატომ არ მიმართა. მე დარწმუნებული ვარ რომ ასე მისული იქნებოდა მაგი სიჟიმ ალექსანდროშვილთანაც და როგორც წელა. კი, სანდროშვილი ადასტურებს რომ მასთან ნამდვილად იყო მისული და ის ამბობს რომ რაღაცა სხვა შეთავაზებაც ჰქონდა აკოფიას რაღაცა გარიგებას სთხოვდა, რაზეც როგორც სანდროშვილი აცხადებს სამხრეთის კარიბჭესთან, სამხრეთის კარიბჭესთან თემაზე ძალიან ვრცელი მასალა მოაქვს და როგორც აცხადებს, მაშინ ამაზე სანდროშვილი როგორც აცხადებს და მარ ვიცი ქალაქში მეც ჭორების დონეზე ვიცი რომ მე 50.000 ლარი მომეცი და გინდა კაროჩი რამდენი ზიგა გამოწერეთო ეს ყოფილი ამ მოქალაქის აკოფ სარქისიანის სიტყვები რა. ანუ თქვენ აცხადებთ რომ აკოფიანი 50.000 ლარზეც თანახმა იყო? თანახმა იყო, აგერ წარმომადგენელი ყოფილი ხელისუფლებისაც ლაპარაკობს ანალოგიურს რომ და 25-30 დოლარის ფარგლებს ითხოვს 25-30 დოლარს ითხოვდა. ხო? რო თუ გავითვალისწინებთ. და ეს მაშინ იყო კიდე 50.000 ლარამდე არც იყო. არ გამოდის 100.000 ლარამდე იყო თუ გავითვალისწინებთ ხო დღევანდელ სიტუაციას და დღევანდელი ჩვენი ხელისუფლების მოქმედებას. სუ ცოტა ხანში ალბათ შეიძლება ეს 150.000 ლარიც გახდეს 30.000 დოლარი თუ ალბათ ვამდები დააგრძელეს ხო ლარის კურსის კი იმიტომ რომ მაშინ ლარის კურსი იყო კი ბატონო 1 და 65 მე ძალიან მაინტერესებს რა თქვენ ბრძანდებოდით 5 დიახ თქვენ ბრძანდებოდით უკვე დაკითხვაზე 2-3 დღის წინ აი თქვენ რა რითი დაინტერესდა გამოძიება რა კითხავთ თქვენ გამოძიება ხო კი ბატონო ნუ გამოძიება დაინტერესდა იმით რომ წაგებული ქონდა სხდომის ოქმი საგრამულო სხდომის ოქმი და ჩვენ წინა 3 დეკემბერს და 11 დეკემბრის სხდომის ოქმი თუ 11 დეკემბრის და ნოემბრისა იყო კიდევ კი ბატონო ხო ოქმის რიცხვი აღარ მახსოვს ამ ნუ ახლა ჩვენ ძირა აღდეგი წავედით და ნუ ზირთადი კითხები რაც იყო აი რაში გვევა აი როგორ თქვენ გვისვავთ ფაქტობრივად კითხებს აი რაში გვეპარებოდა ეჭვი რამ გამოიწვია ეს ეჭვი ახლა მე თუ ეს მე პერიოდში საგრამბლოს თავმჯდომარე ვიყავი თავი და კარგად ჩახედული ბრძანდებით ამ საქმეში დიახ ჩართული ვიყავი და რა თქმა უნდა ყოფილიყავი კიდევაც ამ საქმეში
ამ თემი დაინტერესდა და აი უბრალოდ ახლა რამინდა ეს თქვა. აი როცა საქმე კეთდება, ხო, აი ჩვენ მეთქვეს ცის ვარდი იმაზე, რომ ძალიან ჩხარა აკეთებს საქმეს, რა ჩხარობე ყოველთვის, ხო? ჩვენ ჩხარობდით საქმის კეთებაზე, შენებაზე ჩხარობდით, რაღაცას და ასე თემებზე, როცა ასე თემები იყო, თქვა, ხო? ყოველთვის ფიქრობდით და ყოველთვის ცდილობდით, რომ იურიდიულად ყოფილიყო გამართული. ჯერ ერთი ჩვენ მოწინააღმდეგობით იმას, რომ იურიდიულად გამართული არისო, ამას აცხადებს გიორგი კოპაძეც ამ საქმესთან დაკავშირებით და სწორედ ის დოკუმენტები მოაქვს, მოყავს მას მაგალითად, რომელსაც აღნობითაც 150,000 ლარი გადაირიცხა ადგილობრივი ბიუჯეტიდან. აი მეგეთყვით, აი იურიდიულად როგორ შეიძლება იყოს გამართული საქმე, როცა დე პროექტს, ხო, და იმ პროექტზე არა გაქვს. ეხლა ჩვენი სამართალმემკვიდრეა ფაქტიურად მერია, ხო, ასე მერი არის ჩვენი სამართალმემკვიდრე. შენ წინამორბედს არ აქვს პასუხისგებლობა აღებული ხელშეკრულებით, ოფიციალურად არ აქვს მე პასუხისგებლობა აღებული პიროვნებასთან, რომ მაინც და მაინც აუშენებ ამ პროექტით სალს. მე მერჩივა თქვა, ხო, პროექტი შემეცვალა, შევცვლიდი კიდევაც ისე, რომ მოქცეულიყო ამ სივრცეში და დავამახინჯებდი ამის დამახინჯების უფლებას. არც მოქცეულია და არც ჰქონდა ამის უფლება, ნუ შეიცვლებოდა და თუ მე პატრონი ახლა იყოდა, რომ არა, რა თქმა უნდა, გავაშერებდი სახს. მაგაზე ორი აზრი არსებობდა რა. ეგ გაგერდებოდა, ხო? თავიდანვე ამ პროექტს აღშენებდით და რა დაждებოდა ეს სახლი ბატონო მალხაზ? ну раунда давждарико корсхаше იქნება 150000 ლარიანო 150000 ლარზე მეტი ბატონო არა პროექტი მანდ უკვე ახლა როგორ იცი 150000 ლარზე ახლა მithubetes რო არა შენდა და მოლაპარაკება იყო 30000 დოლარზე აი ეჭვს იმას რა აი რო აშე თქვა შეიძლება არ დავждარიყო 150000 ლარი შეიძლება დავждარიყო მისთვის მას თუ სასამართლო დააკისრებდა თუ დავშოთ თქვენ სასამართლოში ხედავთ გამოსავალს რომ თუ თქვა სასამართლოს მიმართავდა და სასამართლო დააკისრებდა კოპაძეს უკვე გამართლებული იქნებოდა მისთვის ამ 150000 ლარის გადახდა მაგრამ ქალაქი დიახ მაგრამ ქალაქის მერი აცხადებს რომ თუ სასამართლოს მიმართავდა და სასამართლო მას დააკისრებდა რომ იქ სახლი აეშენებინა ამ შემთხვევაში ეს ქალაქის მერიას კიდევ უფრო ძვირი დაუჯდებოდა ამას აცხადებს ბატონი კოპაძე და ამითაც ამართლებს დარიცხული ხანის ოდენობას. ხო, მაგასაც გეტყვით. რატო ფიქრო სასამართლოზე რომ მიდიხარ, მაინც და მე წაგებული ხარ რა. თუ ხარ ნორმალური გამართული იურიდიული სამსახური, მოსამართლე უცხოპლანეტელი ხო არ არის რა, ის მოსამართლეც ვიც იქნებოდა ის მოსამართლე. თვითონ ადგილზე ნახავდა სიტუაციას. თუ წავიდა სასამართლო პროცესი, ჩვენც აქ ვიყავით, ხო? და ჩვენც მივიდოდით იმ სასამართლო პროცესზე, რასაც აქ ვლაპარაკობ, მე არა რასაც ვლაპარაკობ, ხო, მე ყოველთვის არავცვლი რა ჩებას, მე არავის ძინა არ მინდა რა, არავის, მაგრამ რასაც ეხლა ვამბობ, მაშინაც ამას ვიტყოდი, ხო, მოსამართლე ამას ყველაფერს გაითვალისწინებ და ხო და იმ 30000-ასაც ვერც ის პიროვნება, აი ბოდიში გვარი სახელები, ვერც ის პიროვნება ვერ იტყოდა უარს, იმიტომ რომ სარკისაკოფიანს ხო, სარკისაკო ვერ იტყოდა უარს, იმიტომ რომ ნუ უშო გამგებელი აწარმოებდა მოლაპარაკებას ამ პიროვნებასთან, ხო, მაგრამ ისეთი საქმე იყო, რომ ჩვენ ყველა ერთად ვიყავით, ჩვენ ერთად დასამალი არაფერი არ ქონდა და მოლაპარაკების პროცესი ორჯერ სამჯერ მეც ვესწრებოდი და მეც ვიქნებოდი იმ სასამართლო პროცესზე გელადებეტრაზეც იქნებოდა და ყველა ხო ის იმიტომ რომ მერიას თავისი დამოკიდებულება აქვს ამ სასამართლოსთან და ისეთი სიჩქარე სამართლიანობის აღდგენა მithubetes წლის ბოლოს ჩვენ მოვითხოვეთ ის რა ბიუჯეტის შესრულება არის ერთი თემა. აი ესაა ძნელი არ არის ბიუჯეტის შესრულება, მე თუ გითხავთ, იმიტომ რომ მერის საქმე არ არის, ამას ასრულებენ სამსახურები, რომელმაც უნდა გააკეთოს. და უფრო დიდი, ასე რომ ვთქვათ, მუშაობა და მერის ის გამოიხატება ბიუჯეტის დახარჯვაში. კი ბატონო. ჩვენ მოითხოვეთ წლის ბოლოს ნაშთი რა რჩებოდა და ზუსტად წლის ბოლოს 11-ე, ეგრე ახალ წლის ბიუჯეტისთვის 150000 ლარი ძალიან დიდი თანხაა, ეხლა რომ ასე მოიწოდოთ. ანუ ის როს ეს ნაჩქარევად მოხდა, ეჭვებს ესეც გიშენ თამას გულისხმობ ბატონო ხალხს. ჩვენ მოითხოვეთ, რომ ჩვენ რა გვეგონა ეს უფროსო როგორი იქნებოდა, რომ ნუ ესე შეაფასებდნენ სამუთებს შეგდნენ, მე გამოიტანდნენ საგრაბულოს ხსობას და ვიშენებდით და მე მეკრებოდა იმის საშუალება, რომ შეიძლება მიმეც. მე როცა ვიყავი დაკითხვაზე, მაშინ ნახე აუდიტის დასკვნა. მე მივახცი იმას, რომ აუდიტის დასკვნა, თუ თავიდან ვეთყოდი, რომ ეს არ არის სწორი, რატო იღებთ ამას საფუძვლად რაღაცა და ამ შეჯელობაში უფრო სწორი ის გამოიკვეთებოდა. კიდევ მე არავისთვის ცუდი არ მინდა რა, მაგრამ ასე ნაჩქარო, რატო მალავ? თუ რაღაცას არ ფიქრობ, რატო მალავ? მაშინ გახსენი და გეტყვი, ხო? თუ არ მოგწონს, ხო? თავიდან ჯერ ერთი შეცდომა იყო სათავლებაში, აი იქთან წავალოდეთ.
რაბათის რეაბილიტაციის შედეგად დაზარალებული. ეხა ეს არის ის მუხლი ბიუჯეტში თუ არ ვწდები, საიდანაც უკვე მოხდა თახის გადარიცხვა 50,000 ლარის. ხო, ეგ მუხლი უნდა ყოფილიყო, ასე დასთავრებულიც თუ არ. რაბათის რეაბილიტაციის შეჩერების შედეგად დაზარალებულ მოსახლეობას. ეს ქვენ ამის შესახებ განაცხადეთ მაშინ საკრებულოს ხდომაზეც მახსოვს მე ამ ხდომას. რო შეაჩერეს, იმიტომ მოხდა ამის დაზარალება, რო გაიგრძელებიათ. ის თანხასაც მიიღებდა, ნორმალურ თანხასაც მიიღებდა და დღეს. კი ბატონო, მადლობა. თქვენ შემთხვევაში რითი დაინტერესდა ბატონო ჯიმშერ გამოძიება რა გკითხეს? მოკლედ და საკითხზეც გიპასუხებთ რა. ახლა როგორც განმარტავენ ქალაქის მერიაში, რომ თუ სასამართლოში იჩივლებდა, თუ აქ თუ საერთოდ საჭირო არ არის და მოსამართლე გამოიტანდა იმ განაჩენს, რომ იმ ადგილას სახლი აეშენებინდაო, მე მგონი არც ერთი მოსამართლე არ მიიღებდა ესეთ გადაწყვეტილებას, ვინაიდან ქალაქის იერსახეს არ დაამახინჯებდა. რას გქონდეს ხოლმე იმ ადგილზე, ხო იდგა სახლი და თუ დავშოთ იმ გასაგებია, იდგა სახლი. იერსახეში საბამისი იქნებოდა იმ გარემოსი და იმ სახლების, რომლებიც იქ დგას. თავიდან ის პიროვნება თანახმა იყო, მისთვის აეშენებინათ ან ალტერნატიული რაღაც სხვა სახლი ეყიდათ, ხო? დიახ. ხო და აქედან გამომდინარე ეს თუ არაფერ შუაში არ არის და ის მე მგონი მოსამართლე და სასამართლო და რა აგორებული საქმე ეხლა რომ ვითომ ხო მაგრამ ეხლა ვარაუდი სასამართლო რა გადაწყვეტილებას გამოიტანა ეს არ არის გასასამართლებელი საბუთი რა აი ამისა რაც ამათ გააკეთეს კი ბატონო და რაც შეეხება კითხვებს ანტიკორუფციულ სააგენტოში ანალოგიური რაც აგერ ბატონო მალხაზიმ ბრძანდა მეც ამ საკითხთან დაკავშირებით პროცედურებთან დაკავშირებით ამისთვის იგივე კითხვები რა კითხას გაგწელდა დაკითხვა ბატონო ჯიმში არა რაღაც ერთი ალბათ 9:30 საათი შემდგომ დაიბეჭდა ხელი მოაწერა და გადაცემის დრო იწურება ბოლოსკენ მივდივართ და უბრალოდ მინდა თქვენ რა მოლოდინი გაქვთ ანტიკორუფციულ მოძიება დაიწყოს 92 და 312 მუხლებით ეს არის სამსახურებრივი უფლება მოსილების ბოროტად გამოყენება ასევე მითვისება გაფლანგვა დიდი ოდენობით რა მოლოდინი გაქვთ ბატონო მოხას თქვენ და როგორ დასრულდება ეს საქმე უბრალოდ თქვენი მოლოდინი თორე ეს ბუნებრივი გამოძიების კომპეტენცია და ოდით დაველოდოთ და ნუ საერთოდ მე ერთ შეტყვი რა მე არავის სუდი არ გამეხარდება და კარგი იქნება თუ თავს გაიმართლებენ თქვა ის მიმართაც არის მაგრამ დაველოდოთ ჯობია და მე კი ბატონო ბატონო თქვენ რა მოლოდინი გაქვთ მე როგორც იურისტი გეტყვით რომ დაველოდოთ ბოლომდე გამოძიებას და საგამოძიებო სააგენტო დადებს დასკვნას და მე მგონი შემდგომ ყველასთვის იქნება ცნობილი. კი ბატონო. კარგით. ერთი რამ მინდა კიდე გითხრათ, რომ ქალაქის მერიას საერთოდ არ აინტერესებს და არ ადარდებს ის ბიუჯეტი, ბიუჯეტული თანხები და მარცხინა მარჯვნივ როგორც უნდა ისე ხარჯავენ. როდესაც მარტო ხელფასად ყოველ თვე გაიცემა ქალაქის მერიაში. ეს სხვა თემაა ბატონო. არა, კი, მაგრამ იცოდეს. მაგას სხვა გადაცემა გავაკეთო. ამის სხვა გადაცემა. ამის სხვა გადაცემაში ვისაუბრეთ, პირობად გაძლევთ, რომ აუცილებლად მოგიწევთ. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი დღევანდელი სტუმრები იყვნენ ქალაქის საკრებულოს უმცირესობის წარმომადგენლები, ბატონი მალხას გიქოშვილი და ასევე ჯიმშერ გოგოლაური. როგორც მოვისმინეთ მათგან არამხოლოდ გამოძიებას მათაც там საქმეში ეჭვი მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ცოტათ ერთ კვირაში ამავე სტუდიაში სხვა სტუმრებით და სხვა თემით დაგიბრუნდებით ნახვამდის